დღეს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვიად ძიძიგური რუსთავის შტაბში უბნების კოორდინატორებს შეხვდა. სამუშაო შეხვედრაზე ძიძიგურმა კოორდინატორებს სამომავლო სამოქმედო გეგმები გააცნო და მათ შეკითხვებს უპასუხა. ქვემო ქართლი ერთ-ერთი პრობლემური რეგიონია და სწორედ ამიტომ დღეიდან ზვიად ძიძიგური ყოველდღიურად გამართავს შეხვედრებს მოსახლეობასთან. 27 მაისის შემდეგ თბილისის ტალღა გადაედო ქვემო ქართლს, ჩვენს დავ სამუშაო შეხვედრებს ხშირად გაუმართავს, განაცხადა ძიძიგურმა. ძალიან კარგი განწყობით არიან, გამარჯვებისთვის არიან მზად და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი კომფორტია ასეთი განწყობის მქონე სიტუაციაში მუშაობა და ეს განწყობა ყველაფერი 27 მაისის პრეზენტაციამ და ბიძინა ივანიშვილის საერთოდ პოლიტიკას შეუსვამ გამოიწვია. ქართული ოცნება ორ შაბათიდან რეგიონებში გასვლას დაიწყებს. ეს განცხადება კახიტალაძემ სამტრედიაში პარტიის აქტივისტებთან შეხვედრისას დააკეთა. საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის თქმით, ხელისუფლების მხრიდან ნაციონალური არხების კონტროლის გამო ხალხთან ინფორმაცია ვერ აღწევს, თუმცა მიუხედავად სირთულეებისა, ქართული ოცნება ყველა რეგიონში თითოეულ ადამიანთან მისვლას გეგმავს. მიდის ზეწოლა ხალხზე, რა ძალიან ცუდია. ყველა პასუხს აგებს თავის თითოეულ ჩადენილ დანაშაულზე. კანონი იმის შეიძლება დღეს იყოს არასამართლიანი ქვეყანა და არ იყოს სამართალი და ძნელი იყოს მოძებნა ქვეყანაში სამართალი, მაგრამ მომავალში კანონის წინაშე ყველა აგებს პასუხს.